საქმე ის არის, რომ საკმაოდ დიდი ხანია, რაც ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში მოღვაწეობ. თუმცა, ანუ ისეთი მძიმე მდგომარეობა ლგბტ ადამიანების უფლებების მხრივ ვფიქრობ, რომ არასოდეს ყოფილა იქიდან გამომდინარე, რომ ხილვადობა ამ თემის გაიზარდა ძალიან ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ანუ მათი იდენტიფიცირება ხდება საზოგადოების სხვა წევრების მიერ, ანუ მკვეთრად ჰომოფობიურად განწყობილი ადამიანების მხრიდან და ხდება პოლიტიკური ჰომოფობია, რომელიც ახალისებს აგრესიას, ხდება თავდასხმები ასეთ ადამიანებზე, რასაც უბრალოდ აღარ ყოფნის ის ინსტრუმენტები, რომელიც სამოქალაქო აქტივისტებს უფლებადამცველებს გააჩნიათ, საჭირო არის ძლებით უფრო ძლიერი ნაბიჯები ამ კუთხით. სწორედ ამან მომაფიქრებინა, რომ იქნებოდა კარგი ეს საკითხი პოლიტიკურ დონეზე აგვეყვანა, გვესაუბრა საჯაროდ სრულიად საზოგადოებასთან, ვინაიდან ანუ ძალიან აგრესიულად განწყობილი ადამიანები ბევრნი არ არიან. საზოგადოების ანუ უმრავლესობა თან ხდება ჰუმანურ პრინციპებზე და უბრალოდ ჩვენ გვჭირდება კონსოლიდაცია ძალების იმისთვის, რომ ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი ჯგუფის სიცოცხლე და ჯანმრთელობა იყოს დაცული, რაც ჩვენ ყველას გვჭირდება, როგორც ცივილიზებულ სამართლებრივ სახელმწიფოს. ეს ერთი მიზეზი და მეორე მიზეზი, ანუ თანასწორობის იდეის ძლიერი მხარდაჭერა იყო ჩემი ერთ-ერთი ამოცანა ამარჩევნებში მონაწილეობის და მეორე არის ზოგადი დემოკრატიული პროცესები, რომელსაც მუდმივად ჭირდება ჩვენ ქვეყანაში მხარდაჭერა, განსაკუთრებით იმ პროცესში, როდესაც ხდება ძალაუფლების უზურპაცია ხელისუფლების მხრიდან. რესპუბლიკური პარტიის ხილებულებები, ანუ ჩვენ ხილებულებებში ვთანხმდებით, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და კი, ეს პირველი პარტია არის საქართველოში, ვინც კარი გაუღო ნებისმიერ ნიშნით დისკრიმინირებულ ადამიანებს და შესთავაზა თავისი პლატფორმა იმისთვის, რომ მათ გააჟღერონ საკუთარი საჭიროებები. აჩვენებთან დაკავშირებით, ანუ ეს არ არის ჩემთვის რაღაცა აქტი, ეს უფრო პროცესია, ანუ ეს არჩევნები დიდი პროცესის ნაწილი არის ჩემთვის. ამ პროცესს ქვია განმათავისუფლებელი მოძრაობა, მაშინ როდესაც საზოგადოება იწყებს ფიქრს, თუ რა პრობლემები აქვს, ანუ იწყებს განვითარებას სწრაფი ტემპებით, როდესაც ხდება გადააზრება, გადაფასება სხვადასხვა ღირებულებების და საზოგადოება მიდის, ვთქვათ, ისეთ დასკვნებამდე, რომ ადამიანი არის მთავარი ღირებულება, რომ არ არსებობს რაღაცა კოლექტიური სიკეთეები, თუ თითოეული ჩვენთაგანი არ იქნება დაცული და მისი უფლებები არ იქნება დაცული, მაშინ შეუძლებელია რაღაცა საერთო სიკეთეზე ვისაუბროთ. ანუ ის, რომ ნებისმიერი ადამიანი არის თანასწორი დაბადებით და არავინ არ ანიჭებს მას სხვა, ანუ მის უფლებებს, და არამედ მას ეს უფლებები გააჩნია მხოლოდ და მხოლოდ იმ საფუძვლით, რომ ის დაიბადა ადამიანად და გააჩნია ადამიანური საჭიროებები და ამ საჭიროებების დაკმაყოფილების თანასწორი უფლებაც უნდა გააჩნდეს. აბსოლუტურად მოულოდნელი იყო მხარდაჭერის ის ტალღა, რომელიც მე ვიგზენი ამ წინასაარჩევნო კამპანიის დროს. უცხო ადამიანები უბრალოდ ჩერდებოდნენ ქუჩაში, მოდიოდნენ, მეხუტებოდნენ, მადლობას მიხდიდნენ და ეს არ იყვნენ მხოლოდ LGBT საზოგადოების წარმომადგენლები, ხო? ანუ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აქვს გააზრებული, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის დემოკრატიული პროცესები სახელმწიფოში, რამდენად მნიშვნელოვანი არის თანასწორობის პრინციპი, რამდენად იცავს მას ეს პრინციპი, თქვათ, ხელისუფლების უზურპაციისაგან და ნებისმიერი სხვა ტიპის ძალადობისაგან. ანუ ეს იყო მათი მხრიდან, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა, რომელსაც მიცხადებდნენ სრულიად უცნობი ადამიანები და ვფიქრობ, რომ სწორედ ეს არის იმ დიდი მოძრაობის დასაწყისი, რომლის გამარჯვება უბრალოდ გარდავალი არის. ამიტომ ჩვენ უბრალოდ რაღაც საწყის ეტაპზე ვართ და ვფიქრობ,
ძალიან პოზიტიურად ვაფასებ იმას, რომ დღეს ჩვენ საქართველოში ყავს პარტია, რომელიც ღიად უჭერს მხარს ნებისმიერ დისკრიმინაციული ნიშნით ჩაგრულ ადამიანებს. ვაი 2000 წლამდე ჩვენ საქართველოში კრიმინალიზებული ჰქონდა ჰომოსექსუალური ურთიერთობები. დღეს რესპუბლიკურმა პარტიამ შეიმუშავა უკვე კანონპროექტი, რომელიც სამოქალაქო პარტნიორობას ითვალისწინებს. ეს არის ძალიან დიდი პროგრესული ნაბიჯი ჩემი აზრით. პირველ რიგში საკრებულოში მოხდილ შემთხვევაში პირველ რიგში დასაორგანიზებელი არის თავშესაფრის საკითხი, იმიტომ რომ მოდის ზამთარი და მე როგორც უფლებადამცველმა წარსულში ვიცი თუ რაოდენად რთული პერიოდია იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ აქვს თავშესაფარი. ამიტომ ეს პირველი პრიორიტეტული საკითხი არის. ასევე რა თქმა უნდა ჩვენ ვერ გადავდებთ ოჯახში ძალდობის მსხვერპლებს ეს რუნვას, ვერ გადავდებთ მარტო ხელა დედებს, ვისაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები ყავთ, ცილეწლოვანი ბავშვები ყავთ, ანუ მათ საჭიროებებს ეს რუნვას. ეს იქნება სამი პრიორიტეტული საკითხი ჩემთვის.